მოგესალმებით მანუელა, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და რომ პასუხობთ ჩემს კითხვებს. ჩვენი საუბარი საქართველოში თქვენი ვიზიტის მიზნებით დაიწყოთ. რატომ ჩამოხვედით თბილისში პირველად ხართ თუ არა ჩვენს ქალაქში და რა შთაბეჭდილებას ახდენს თქვენზე თბილისი? თბილისში რამდენჯერმე ვარ ნამყოფი. Ой, რა კარგია. მიყვარს ეს ქალაქი, მიყვარს აქ დაბრუნება. ძალიან სტუმართ მოყარე ქალაქია. განსაკუთრებით ბედნიერი დღეები გაქვთ ახლა ფეხბურთის გამო. დიახ, ზუსტად. კარგი დამთხოვა იყო, რომ ამ დროს აღმოჩნდი ამ ქალაქში. მე აქ იმისთვის ვარ, რომ ხელი მოვაწეროთ ჩვენს პირველ კონტრაქტს, პირველი პროექტისათვის თბილისში. როგორი პროექტი იქნება და რატომ თბილისი? როგორც უკვე ვთქვი, თბილისში რამდენჯერმე ვარ ნამყოფი. ძალიან მინდოდა, რომ აქ პროექტი ქონოდა. მიყვარს საქართველოს და მომწონს თბილისის არქიტექტურა. ჩვენ როგორც კომპანიას ყოველთვის ჰქონდა ძლიერი აფილირება მოდერნისტულ არქიტექტურასთან და თბილისში ამ ტიპის არქიტექტურა უხვად არის წარმოდგენილი. სპეციფიკური და უნიკალური არქიტექტურა. მიმაჩნია და ჩვენს კომპანიასაც მიაჩნია, რომ ჩვენი პროექტი ძალიან კარგად მოერგება თბილისის კონტექსტს. ერთი წლის წინ ჰქონდა პირველი შეხვედრა Citizen-თან. სწორედ მაშინ დაიწყეთ საუბარი შესაძლო თანამშრომლობაზე და რა თქმა უნდა, როცა ვიწყებთ საუბარს დეველოპერებთან, კერძო სექტორთან, ყოველთვის ვცდილობთ დავადგინოთ, რამდენად კარგი პარტნიორები იქნებიან ჩვენთვის, რამდენად მოვერგებით ერთმანეთს. უკვე დავრწმუნდი, რომ ეს ასეც იქნება. ახალგაზრდა და დინამიური კომპანია. დავგრძნობ, რომ კარგად ესმით, რამდენად მნიშვნელოვანია დეველოპერისათვის საუკეთესო არქიტექტურაში ინვესტირება. რამდენად რთულია ასეთ ურთიერთობებში ხელოვნება შეინარჩუნოთ და ბიზნესიც აწარმოოთ? რამდენიმე წლის წინ ჩვენ მხოლოდ საჯარო პროექტებს ვკიდებდით ხელს. ჩვენი განვითარების ადრეულ ეტაპზე ძირითადად მუზეუმების, საკონცერტო დარბაზების დიზაინს ვქმნიდით. რაღაც მომენტში ჩვენმა სამუშაომ ევოლუცია განიცადა. დავიწყეთ კერძო სექტორთან, კერძო დეველოპერებთან თანამშრომლობა და აღმოვაჩინეთ, რომ თუ სწორ პარტნიორებს ვარჩევთ ხარისხის და დიზაინის შენარჩუნებას ვახერხებთ ისეთ პროექტებში, რომლებიც უნდა გაიყიდოს და შემოსავალი მოიტანოს. ვიცით, რომ კარგი არქიტექტურის მიმართ მოსახლეობის აპეტიტი მაღალია. დიახ, ეს ინვესტიციაა, თუმცა აუცილებლად აქვს უკუგება, სწორედ ამ სიყვარულის გამო, კარგი არქიტექტურის მიმართ. როგორ განმარტავთ ზაჰა ჰადიდის სტუდიის სტანდარტს? ზაჰა ჰადიდს ყოველთვის უმაღლესი სტანდარტი ეჭირა ყველაფერში. საქმიდან ასე ჩანს. დიახ, ამ ნაწილში ის ძალიან მომთხოვნი იყო. დიდ ყურადღებას აქცევდა თანამშრომლების შერჩევას, მათ მიერ მიღწეულ შედეგებს და ეს ყველაფერი ჩვენი პროექტების მაღალ ხარისხში ითარგმნებოდა. ჩვენ არ ვართ იმ ტიპის კომპანია, რომელიც მხოლოდ მიმზიდველ სანახაობრივ შენობებს ვქმნით. ჩვენ მათ ასე არც უწოდებთ. ჩვენ გსურს შევქმნათ განსაკუთრებული მნიშვნელობის სიმბოლოები და ეს გავაკეთოთ საქმის ბოლომდე მიყვანით, დიზაინის მომზადებით, კლიენტებთან და ადგილობრივ არქიტექტორებთან მუშაობით იმისთვის, რომ პროექტი უმაღლესი ხარისხით ჩაბარდეს. რა გგონიათ, რა აქცევს Citizen-თან თანამშრომლობით შექმნილ პროექტს თბილისში ასეთ სიმბოლოდ? ფიქრობ, გამორჩეული იქნება. თბილისი საუკეთესო არქიტექტურის ადგილია. მათ შორის ძველი თბილისის ისტორიული არქიტექტურა, რომელიც შთამბეჭდავია, კარგად შენარჩუნებული, ბევრგან გვხვდება, ძალიან ბევრ სირთულეს გადაურჩა, უნიკალურია. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მოსახლეობას უყვარს თავისი ქალაქი და მისი არქიტექტურა. ამ ქალაქს ასევე აქვს თანამედროვე არქიტექტურა, რომელიც კარგად არის ცნობილი მთელ მსოფლიოში და ღირსშესანიშნაობად იქცა. ამდენად ჩვენ გვინდა ვიყოთ შემდეგი ნაბიჯი თბილისისთვის. თბილისის მომავალი, რომელიც მისი წარსულიდან მოდის, ჩვენ გვინდა გავხდეთ ამ დიდი მემკვიდრეობის ნაწილი. გამოდის, თქვენი ამბიცია ისიც არის, რომ ახალი სიტყვა თქვათ, ახალი სტანდარტი შემოიტანოთ თბილისის არქიტექტურაში. სწორად მესმის? დიახ, გვინდა ახალი სტანდარტი შემოვიტანოთ თბილისის მომავლისათვის. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი პროექტები, მაგრამ ჩვენ გვინდა უკეთესები ვიყოთ. საუკეთესო ამბიცია. რას ნიშნავს თქვენთვის პიროვნულად ზაჰა ჰადიდის მემკვიდრეობის მართვა და განვითარება? დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდით მასთან. ლონდონში მაგისტრის ხარისხი დავიცავე და მესამე დღეს დავიწყე მუშაობა. იქიდან მოყოლებული სულ ამ კომპანიაში ვარ. 15 წელი ვიმუშაოთ ერთად, სანამ ის სამწუხაროდ გარდაიცვლებოდა. დღეს მის მემკვიდრეობას ვაგრძელებ. მას ძალიან კარგად ვიცნობდი. ყოველთვის ძალიან ახლოს იყო ჩვენთან, არქიტექტორებთან, რომლებიც მასთან მუშაობდნენ. ეს ჩემს DNM-შია, ჩემი კოლეგების DNM-შია. ჩვენ მას იმდენად კარგად ვიცნობდით, იმდენად ერთად ვავითარებდით ამ კომპანიას და იმდენი წლის განმავლობაში, რომ ბუნებრივად გავაგრძელეთ მისი მემკვიდრეობის დაცვა მას შემდეგაც, როცა ის უკვე ჩვენთან აღარ იყო. რა მოლოდინები გაქვთ თქვენს სამუშაო პროცესთან აქ თბილისში? როგორ უყურებთ ამ პროცესს? რა განსაზღვრავს საბოლოო ჯამში პროექტის წარმატებას?
Пикроб проект из Армата Базгаса Суравсис, Турогор Моваргеб там проект с контекст. Тех, и книга Гамарча Улишенба, Маграм Чен Урадреба Сутмоб, Трия Сирцепсец, Ормут Старти процент им Цуане Сирцес Дайтмоба, проект из Дидина Цели и книга Бунеба. Чен Гвиндером проект из Исети Дизайни Шекуна Тромелиц, Шерцмеба Бунебас, Гвиндером Саджеро Сирцец, Аргади Ос интегрировали студенты писатуис, мосахлео писатуис, а еще и танц дит цурилц Армата Баши. Диди Мадлобаром дрога могавит чуэн танца убристуис, да чеми болу гитхва, рагинда тром дарчеш чуэн сма уребал сгевандель чуэни саубридан, райкнебат куэним тавари гзамни дрес. Чуэн гуиндат куэни ланчаптис нацели гаухтет. Чуэн чуэнс максимум сгавагетепти мистуис, ром мосахлобам дайнахос рогор вавитарепт чуэнс проектс. Мале гававцелепт визуалур монахасац. Гуинда мудмивад кондес коммуникация мосахлобастан, пром роца проекти дасрулдеба, ис мартла чейгаронт пелиселеба. Диди мадлобадет зарматебепскису. Мадлобад куэнь.